მოგესალმებით, მოდით ერთად შევლოთ თუ სად იყვნენ გაფანტულები ჩვენი გადამღები ჯგუფები შაბათკვირის განმავლობაში და დავიწყოთ Art Cafe Sumatodan, სადაც 5 წლის მოქანდაკე ლუკა ახალაიასა და მხატვარ დავით ბაძაღოს ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა გაიმართა. გამოფენაზე აფხაზეთიდან დევნილი დავით ბაძაღოს 35-მდე ფერწერული ტილო იყო წარმოდგენილი, მხატვარი ხშირად მონაწილეობს სხვადასხვა ქვეყნის გამოფენებზე. მისი ნამუშევრები ამერიკის, გერმანიის, ჰოლანდიის, ავსტრიის, თურქეთისა და სხვა ქვეყნების კერძო კოლექციებში ინახება. Aș გამოტანილი აბსტრაქციები და ასევე პეიზაჟები. Აღსანიშნავია, რომ ჩემთან ერთად არის პატარა ლუკა 5 წლის, ყველაზე პატარა მოქანდაკე, უაღრესად ნიჭიერი და ჩემი პატარა მეგობარი და საინტერესოა, რომ ჩვენ ერთად წარმოვადგენთ ჩვენი გამოფენა და მე ძალიან მიხარია. Nu, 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 nu